შეუძლებელია მხოლოდ ეროვნული ბანკი იყოს პასუხისმგებელი რაიმე პროცესზე. შეუძლებელია, იმიტომ რომ ლოგიკით გამოვა, რომ არც ერთი ინსტიტუტი არ გჭირდება, უნდა იყოს მარტო ეროვნული ბანკი და ეროვნული ბანკი გააკეთოს ყველას. ბუნებრივია. Ak არის ძალიან ბევრი ფაქტორი. Ანგარიშის განხილვა როდის შეიძლება მოხდეს? Ჩვენ გვაქვს კანონის მიერ ვალდებულება, რომ ის შემოტანიდან ერთ თვეში უნდა იქნას დასრულებული პროცენტი. ეს პროცესი მთლიანად. Მე მაგალითად ვთვლი, რომ კარგი იქნება, თუ კი სწორედ უნდა ამ კითხვების ფონზე ჩვენ რაც შეიძლება დავაჩქაროთ ეს, რა ქვია, პროცესი.